Espera, me has jugado rápido, ¿eh? Opa, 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 cuitlebi tamashobs, kargat. Ese chave se va, deja cuitlebi muapolos, neta. Opa, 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 opa. Opa, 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 lurjebi tamashobs. Supuesta intereso a Nájera. Oh, Adunna chav, ana epshi. Ime შენი გადაანადგურა დედა უტირა ყველაფერს. ლურჯებში? აი აქ ჩააგდე რა. აი აქ მანდარა ბიჭო, მანდარა, მანდარა. ოპა, ეს რაღაცა მოხდება ეხა აქ. 15 ცალი კარგი ხარ 960 ვარი ესე ლამაზად მოდი აქ რა. სუ ესე რო ითამაშო, არ შეიძლება. რეაქტუნზი ბიძია. სუ ესე ითამაშე რა. ეს შემიძღია რა. დათვი რა უყა, დათვი არა, კაპიშონი მაქვს ახალი თილის, მაგრამ დროს დათვია. Садари. Канкулатори. X 402. Ეს ცოტაა, ბრატ. ეს ვარ იყო. Короче,